Thank you. Nice to meet you. Nice to meet you. Nice to meet you. Nice to meet you. Dubai, 2006. It's unbelievable what you're doing here in this beautiful country, in a great country. So, survive. გაერთიანებულ არაბთა ემირებში ვიზიტის მეორე დღეს ჰქონდა შეხვედრები აბუდაბში აბუდაბის სავაჭრო პალატასთან და ასევე აბუდაბის საინვესტიციო სააგენტოსთან, რომელიც არის ყველაზე მსხვილი სუვერენული ფონდი ემირატებში და ისინი ძალიან დაინტერესებულები არიან საქართველოსი, კონკრეტულად არიან დაინტერესებული ენერგეტიკის, ინფრასტრუქტურის და სოფლის მეურნეობის სფეროში. მათ ასევე გადმოგვთქვეს თანხმობა, რომ დაესწრონ 29 ოქტომბერს დაგეგმილ თბილისში აზიის განვითარების ბანკის მიერ დასპონსორებულ კონფერენციას და კონფერენციის ფარგლებში ჩვენ უფრო დეტალური შეხვედრები გვექნება თან ინვესტირების ფონდის და აბუდაბის საინვესტიციო სააგენტოს წევრებს შორის, რომ უფრო დეტალურად განვიხილოთ ეს პროექტები, რა ის იყო საუბარი.